კონფლიქტის ზონის სოფლებში წინა საარჩევნო მზადება დასრულებულია. ცხინვალთან ყველაზე ახლომდებარე ქართულ სოფელ ნიქოზში ორი საარჩევნო უბანია განთავსებული, სადაც ხმას ზემოხვითისა და ნიქოზის მოსახლეობა მისცემს. ნიქოზის მუნიციპალიტეტში შემავალ სოფლებში 1890 ამომრჩეველია დარეგისტრირებული. კონფლიქტის ზონაში წინა საარჩევნოდ მშვიდი და სტაბილური გარემოა. ადგილობრივები ხვალინდელ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის აუცილებლობაზე საუბრობენ. ყველა მხრიდან მომზადებულები ვართ. Სრულიად ანარქიისა და ქაოსის გარეშე მიმდინარეობს წინა საარჩევნო ეტაპი. ინვენტარი ყველაფერი გადმოცემული გვაქვს. Და ველოდებით ბრწყინვალე ჩატარების არჩევნებს. ჩვენთან საკმაოდ მშვიდი გარემოა, ყველა სურვილი გვაქვს არჩევნებში მონაწილეობა მივიღოთ და ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. არც ჩემს არჩევანს არ მალავ, მე მინდა რომ მართველმა გუნდმა გაიმარჯოს და ხმასაც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ვაძლევ. ისევე როგორც მთელ საქართველოში, ნიქოზშიც პირველ ამომრჩეველს დილის 8 საათიდან დაელოდებიან.